ჩვენი შემდეგი ვაზნების გამოცდა, ეს არის Mad Defense-ის თურქული Venom-ი 55 გრეინიანი 5.56 45-ზე, რომელსაც სიჩქარეზე და ჯგუფზე V7 Pro-დან 1.7 5.56 სავაზნიდან შევადარებთ 10 ვაზნიან 55 გრეინიან GGG-ს ამ Mad Defense-ს და ვნახავთ რამხელა სხვაობა, იმიტომ რომ დაახლოებით 20 თეთრი არის მათ შორის ფასში სხვაობა და ვნახავთ ღირს თუ არა მაგ 20 თეთრის გადახდა. პირველი ვისვით GGG-ს 10 ვაზნიან ჯგუფს. საშუალო არის 927 მეტრ-წამი, ექსტრიმ სპრედი 24 და 7. ეს იყო GGG 55 გრეინი. საშუალო არის 942, ექსტრიმ სპრედი არის 20. ეს არის GGG-ს ჯგუფი. ერთი გამოვარდნილს რო თავი დავანებოთ, არის 50 მეტრზე ცენტრებით 4 სანტიმეტრი. ეს არის თურქული ჯგუფი. მოხვედრის წერტილი შეცვლილი, იმიტომ რომ ქვემოთ ჩამოვკლიკე ცოტა და აქ რო ავიღოთ სადღაც 3 სანტიმეტრი, ყველაზე შორი რაც არის, 3 სანტიმეტრი ნახევარი. 3 სანტიმეტრი ნახევარი. ოდნავ უკეთესი ჯგუფია. ეს თან მეორე ჯგუფია და ისიც ეს იყო წინა ჯგუფი და ეს გამოვიდა სადღაც 4 სანტიმეტრიანი არის ესიც. ანუ ამათ შორის სხვაობა სიზუსტეში არ არის, სიჩქარეში ოდნავ უფრო ჩქარია თურქული და ფასშიც სხვაობა თურქული უფრო იაფი ღირს. ასე რომ დასტური ჯერჯერობით ამ ვაზნას.